მუსიკალური ტაიმაუტი რადიო იმეცე. ლაშა გაბუნიას 12 კითხვა მუსიკის შესახებ. მოგესალმებით, მე ვარ ლევან ბეიტრიშვილი, ჯგუფების მძიმე ჯვარი B17 და რამდენიმე მუსიკალური კოლექტივის ვოკალისტი, ძირითადად ყოფილი ვოკალისტი, წერ სიმღერებს. დღესდღეობით გახლავართ გოგონების ფოლკ პოპ ჯგუფ გორდელას მუსიკალური პროდიუსერი. როგორ და რატომ დავუკავშირე ჩემი ცხოვრების ნაწილი მუსიკას და მუსიკალური განათლება სად მივიღე? მუსიკა ჩემ ცხოვრებასთან თავითვე იყო დაკავშირებული, რას თავი მახსოვს ყოველთვის მიჟღერდა გონებაში მუსიკა, ეს იყო მოსმენელი თუ ჩემი ფანტაზიის ნაყოფი. ყველაზე სასიამოვნო გაუთობა ჩემთვის იყო მუსიკის მოსმენა და ჩემ ფანტაზიით რაღაც გამგონი მელოდიების აწყობა გიტარასა და ფორტეპიანოს. განათლებას რაც შეეხება, ჩემი განათლება ოფიციალურ შემოიფარგლება 4-წლიანი ფორტეპიანოს კლასით. დანარჩენი თვითნასწავლი გახლავართ. მიმაჩნია თუ არა მუსიკა ჩემ პროფესია და მუსიკალურ კოლექციას თუ ვაგროვებ? სამწუხაროდ მუსიკა ჩემ პროფესიად არ მიმაჩნია, იმიტომ რომ ჩემი საქმიანობის ძირითადი ნაწილი არ არის მუსიკასთან დაკავშირებული, თუმცა არანაკლებ საინტერესო საქმეებით არ დაკავებული. კოლექციას რაც შეეხება, ეს ვაგროვებ, რა თქმა უნდა, მაქვს ჩემი პლეილისტები, ოღონდ ეს არ გამოიხატება ვინილებსა და რაღაცა ბირთულ კომპაქტ დისკებში. ჩემი მუსიკალური გემოვნების ჩამოყალიბებაზე ყველაზე მეტად რომელმა ჯგუფებმა, მუსიკოსებმა და კომპოზიტორებმა იზრუნეს? ძალიან დიდი სია გამომივა, უზარმაზარი სია. თუ შევეცდები რამოდენიმე გამოყო, რომელმაც აი ყველაზე ადრეულ ასაკში მოქმედეს ჩემზე, ეს იყო The Beatles, ეს იყო Led Zeppelin და ეს იყო Queen. მე-20 საუკუნის რომელი ათწლეულის მუსიკა უფრო მიყვარს? იქიდან გამომდინარე, რომელსაც უფრო ხშირად უსმენ, ეს არის რა თქმა უნდა 70-იანები. როგორ და როდის ჩამოაყალიბე ჩემი პირველი ჯგუფი? როგორ მუსიკას ვასრულებდი და რა ერქვა მას? პირველი ჯგუფები ამბილად არ მახსოვს, როდის და რანაირად ჩამოაყალიბე. პირველი ესეთი სერიოზული ბენდი იყო Fashion Stage, მიშა ჩიკურიშვილი, ირაკლი ზიბზიბაძე, დათო ზიბზიბაძესთან ერთად. უკრავდით hard rocks, უფრო hard funk rock დაცელი. საკმაოდ კარგად ვასრულებდით. თან მნიშვნელოვანია, რომ ეს იყო ის მუსიკა, რომელიც იმ პერიოდში იყო პოპულარული და არა დამოუკიდებლად დღეს ხდება ჩამორჩენილი რამოდენიმე წლით აღწევლებით თანამედროვე მეინსტრიმებს. როგორ მოხდი სახელოვან hard rock ჯგუფ ძიმე ჯვარში და რამდენი ხანი უღეროდი ამ მუსიკალურ კოლექტივში? ეს იყო თვალწლები 1995 წელი. მე ვიყავი ბენდის გარეშე, ძიმე ჯვარი იყო ვოკალისტის გარეშე, დამიძახეს, შევხვდით და რაც გამოგვივიდა. რამდენიმე წელი ვიყავით ერთად, კონცერტები ჰქონდა, ჩანაწერები გავაკეთეთ, შემდეგ წამოვედი 2000 წელს. სამწუხაროდ ჩვენ მეგობარი დრამერი დათო ზიბზიბაძე გარდაიცვალა და სონოს პატივის მისაგებად ეს ნიზანი ჰქონდა კონცერტები უნდა გავაკეთებინა და შევიკრიბეთ ისევ. თუმცა ეს გადაიზარდა იმაში, რომ რაღაც რამდენიმე სიმღერა მქონდა უკვე ქართულენოვანი და გავაკეთეთ ალბომი, ჩავწერეთ და კიდევ რამდენიმე წელი მოღვაწეობდი მართთან ერთად. მე სამწუხაროდ მომიწია ისევ ბენდის დატოვება. როგორ შეიქმნა მუსიკალური პროექტი B17, რა იყო ამ ჯგუფის მიზანი და არსებობს თუ არა დღესაც? როგორ შეიქმნა, ეს იყო რამდენიმე cover საღამო, უბრალოდ ერთად დავუყარეთ hard rock cafe-ში, შემდეგ ეს რეპეტიციების პროცესში საავტორო იდეები მომივიდა, რაღაც რამდენიმე სიმღერა გავაკეთეთ, ჩავწერეთ ეს, გადავწყვიტეთ მას ბენდისთვის, რაღაც სახელი დაგვერქმია. დავარქვით B17, რაღაც კონკრეტული მიზანი და რაღაც მსგავსი არაფერი არ ქონია, უბრალოდ შევკრიბეთ, გავაკეთეთ რამდენიმე სიმღერა და დღესდღეობით არსებობს ჩანაწერების სახით ეს ჯგუფი. დღესდღეობით გოგონების პოპ ფოლკ ბენდის გორდელას მუსიკალური პროდიუსერი ვარ. ეს გოგონები ქართული სიმღერების გარდა მღერიან დასავლური ჯგუფების ეგეწოდებულ ქავერებსაც, როგორ ვადგენთ ამ სიმღერების რეპერტუარს? რეალობაში რეპერტუარი სარეპერტუაროდ არ ვაკეთებთ ქავერებს. ქავერების მიზანი არის
ჟღერადობის ას ტექნოლოგიის მიგნება, როგორ შეიძლება გაჟღერდეს ბავშვათ ჰიტი, მსოფლიო ჰიტი ტრადიციული ქართული ინსტრუმენტებით, როგორც არის ფანდური, ჩანგური, ბასფანდური, ჭუნირი, სალამური, ჩანგი და ასე შემდეგ. და ეს იყო ზუსტად ის იდეა, რამაც მიყვანა მან. აი ამ საოცარ გოგოებთან, თავის ძალიან მაგარ ხელმძღვანელ თამაზ მამალაძესთან ერთად. ანუ ეს არის ექსპერიმენტის ნაწილი, ვიღებ მსოფლიო ჰიტს და ვცდილობ რომ ის გავაჟღერო ისე, რომ ეს იყოს საინტერესო, არ იყოს პაროდია. და შემდეგ უკვე რაღაც ამ პროცესში აღმოჩენილი პრინციპებით უკვე ვქმნით საავტორო სიმღერებს. მათ შორის ეს დავაკეთეთ ასევე რიმეიქი ძალიან კარგი სიმღერის, ერთ-ერთ ჯერიზის სიმღერის მაღლა-მაღლა რომ დაფრინავ, რომელიც ძალიან პოპულარული გახდა. და აქედან ამნათ ის ექსპერიმენტებია ამ ქავერების, რომელიც წარმატებული არის და ვთვით რომ ღირებული არის, ეს მერე რეპერტუარშიც შედის და მერე კონცერტებზეც ვასრულებთ. 21 საუკუნის დადგომიდან 2 წლეული გავიდა. რა მოხდა მუსიკალურად ყველაზე საინტერესო ამ პერიოდში? ჩემი აზრით 21 საუკუნე ვერ აღნიშნავდი რაღაცა მუსიკალური შედევრით, ну, ესე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში. თუმცა ძალიან საინტერესო რაღაცები მოხდა, ის რომ ტექნოლოგიები შემოვიდა მუსიკაში, ისე როგორც სხვა ნებისმიერ სფეროში, ინტეგრირდა ძალიან კარგად ელექტრონული მუსიკა ეს ყველა მიმართულებაში. გამარტივდა ჩანაწერების გაკეთება ელექტრონული რესურსების, ციფრული რესურსების გამოყენებით და ამ ჩანაწერების მიტანა ხალხამდე ასევე ძალიან მარტივი გახადა სოციალურმა ქსელებმა. ვფიქრობ, რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი გარღვევებია. ვინილი და კასეტა, ანუ ანალოგი თუ CD და MP3, ანუ ციფრი. ანუ ანალოგი თუ ციფრი. მე პირადად როგორც ეს მოხმარებლის კუთხით რო შევხედო, მსმენელის კუთხით რო შევხედო, თქვა რაღაც პრეფერენციებს ვერ გამოვყოფდი, იმიტომ რომ თუ საუბარი იმაზე რომელი უფრო ხარისხიანია მოსასმენად, ჩანაწერი რო ხარისხიანად მოისმინო, უნდა ჰქონდეს ძალიან ხარისხიანი აპარატურაც. იქიდან გამომდინარე, მე თვითონ სამწუხაროდ მანქანაში მხოლოდ და სამსახურში და ლეპტოპში ან ვარჯიშის დროს ტელეფონში მოსმენ სიმღერას, ჩემთვის MP3 აბსოლუტურად დამაკმაყოფილებელია და კომფორტული არის. ჩემთვის ყველა დროის საუკეთესო უცხოელი და ქართველი მუსიკოსები, ჯგუფები, კომპოზიტორები არიან. საუკეთესო ალბათ რაღაც სპორტული, ასე ვთქვათ, უკეთესობა იგულისხმება, თამაში ამოხმავ ფიქრო, უფრო ვინ უფრო დიდი როლი შეასრულა მუსიკის განვითარებაში, კონცეპტუალურად შეცვალა რაღაც ახალი. ეს პირველი რაც მახსენდება, ვინც მახსენდება, ეს არის The Beatles, თავისი გენიალური წევრით, რომელთა კონცეფციაზე დღემდე დგას მსოფლიო პოპ მუსიკა და ალბათ დიდხანს იდგება, იმდენად მდიდარი და მოუწურავია. თქვენ ჯიმი ჰენდრიქსი უნდა ახსენო აუცილებლად, რომელმაც გიტარას როგორც ინსტრუმენტს მიცა ეს რაღაცა უსაზღვრო ფუნქციები და შესაძლებლობები და აღნიშნა. ძალიან დიდი სია გამომივა, მოკლედ ხა ამას რო ჩავყვე, ამიტომ ამოზე ვფიქრობ, რომ ეს გამო ეს ორი ბენდი და ეს ადამიანი არის გამორჩეული მუსიკოსი. ქართველებიდან აუცილებლად უნდა ვთქვა პირველი, ეს არის ჯასუ კახიძე, რომელმაც ქართული კილო შეასინთეზა ჯაზურ კონცეფციაში და აბსოლუტურ ახალი სიმღერის ტიპი შეიქმნა, რომელიც დღემდე მომდის, ესე ვთქვა, და ვარ თქვა, ნიაზ დიასამიძე არ შემიძლია, ეს ჩემი ობიექტური აზრი არის, იგივე პრინციპით. და ისიც უნდა ვთქვა, რომ ზუსტად ნიაზის ეს ცდილობები და ეს ექსპერიმენტები იყო ჩემთვის სტიმული, ალბათ რაღაცა მიზეზი, რატომაც გამიჩნდა იდეა, რომ ქართული ტრადიციული ინსტრუმენტებით რაღაცა სხვა ახალი რაღაცები გამოკეთებინა მუსიკალური თვალსაზრისით. და ბოლოს, რის მოსმენას ურჩემ რადიო მსმენელს? ანუ ჩემი რეკომენდაცია, ჩემი რეკომენდაცია, მოსმინეთ ძველ ჰიტებს.
ანუ მუსიკას, რომელიც დაიწერა 10, 20, 30, 40, 100 წლის წინ, 200 წლის წინ, არის და დღემდე აქტუალურია, დღემდე სასიამოვნოა მოსასმენად და დღემდე უყვართ ადამიანებს. ეს ნიშნავს, რომ ეს მართლა ღირებულია და ღირს ამაზე დროის დაკარგვა და უვის მოცდენა. მუსიკალური ტაიმაუტი რადიო იმედზე. ლაშა გაბუნიას 12 კითხვა მუსიკის შესახებ.